საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით. ჩვენ ახლა ვისაუბრებთ სულხან აბა ორბელიანის იგავარაკებზე, უტკბესი და უმწარესი და ენით დაკოდილი. Საერთოდ, როგორც ვიცით, სულხან აბა ორბელიანმა დაწერა წიგნი სიბრძნე სიცრუისა, რომელშიც არის ბევრი იგავარაკი. ამ იგავარაკებში წარმოჩენილია ადამიანთა ნაკლოვანებები, აგრეთვე ღირსებები, არის მაგალითები, რომლებიც გვიბიძგებენ, ვიყოთ კეთილნი, ვიყოთ მოსიყვარულენი და საკუთარ თავზე ხშირად უნდა დავაკვირდეთ ხშირად საკუთარ თავს და აღმოვაჩინოთ, თუ რამ ნაკლი გაგვაჩნია. Ხომ არის ხოლმე შემთხვევა, როდესაც ვიქცევით უგუნურად ან ბრიყულად. Ამიტომ საჭიროა, რომ სანამ ნაბიჯს გადავდგამთ, მანამდე დავფიქრდეთ და წარმოვიდგინოთ, თუ რა მოჰყვება ჩვენს ამა თუ იმ საქციელს. Საერთოდ ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანი რას ლაპარაკობს, როგორ ლაპარაკობს, იმიტომ რომ სიტყვას აქვს ძალიან დიდი ძალა. Როგორც გითხარით, სულხან აბა ამ თავის იგავარაკებში სხვადასხვა თემაზე საუბრობს. ეს თემები ძალიან მნიშვნელოვანია, ცხოვრებისეული არის. Და რა თქმა უნდა, ყურადღებას ამახვილებს ადამიანის ენაზეც. ენას აქვს ძალიან დიდი ძალა. Ერთი აფორიზმი მინდა გაგახსენოთ ვეფხის ყაოსნიდან. Გველსა ხვრელით ამოიყვანს, ენა ტკბილად მოუბარი. ეს რა თქმა უნდა მეტაფორული თქმა არის და წარმოჩენილია, როგორი დიდი ძალა აქვს ტკბილ საუბარს. ენა თავისთავად რა თქმა უნდა არც ტკბილი არის და არც მწარე, ხომ? ადამიანი ანიჭებს აი ამ სიტყვასა და სიმწარეს, თუ როგორ შინაარსდებს, ასე ვთქვა, თავის მეტყველებაში და ენას წარმართავს რა თქმა უნდა გონება. რასაც ფიქრობს ადამიანი, სწორედ იმას გამოთქვამს ენა. და სულხან აბა ადამიანებს მკითხველებს ასწავლის იმას, რომ საჭიროა უპირველეს ყოვლისა ფიქრი და აზროვნება. ისიც მინდა შეგახსენოთ, რომ სულხან აბა ესაუბრება მკითხველს ერთგვარად ირიბად. ესე იგი, გადატანითი მნიშვნელობები აქვს მის იგავარაკებს. ხომ, ხან ცხოველები საუბრობენ, ხან ფრინველები, მაგრამ მათი ენით გამოთქმულია რა თქმა უნდა ცხოვრებისეული სიბრძნე და ამ ცხოველებისა და ფრინველების მიღმა იგულისხმებიან ადამიანები. ამ შემთხვევაში ამ იგავარაკის პერსონაჟები არიან ადამიანები, მეფე და მისი ვაზირი. ერთი სიტყვით შეგახსენებთ, რომ ამ იგავარაკს ჰქვია უტკბესი და უმწარესი. ერთმა მეფემ უბრძანა თავის ვაზირს, წადი და ყველაზე ტკბილი რამ მომიტანეო, ყველაზე დიდი ტკბილი საჭმელიო. წავიდა ვაზირი და მოუტანა ენა, გაუკეთა საჭმელი ამ ენისაგან და მეფემ როდესაც მიირთვა, ძალიან მოეწონა. თან მეფის ბრძანება ასეთი იყო, რომ ისეთი ტკბილი იყოს, რომ ხმელეთზე და ზღვაზე ამაზე ტკბილი არაფერი არ მოიპოვებოდესო. და მეფემ დარწმუნდა, ასე ვთქვა, დაეთანხმა ვაზირს, რომ ეს მართლაც ისეთი ტკბილი საჭმელი იყო, რომლის მსგავსი არასოდეს ეგემა. შემდეგ ვაზირს უთხრა, რომ მოეტანა მისთვის ყველაზე მწარე რამ. ისეთი მწარე, რომ მასზე უმწარესი არაფერი მოიპოვებოდესო, არც ხმელეთზე და არც ზღვაშიო. წავიდა ვაზირი და ისევ ენა მოუტანა. რა თქმა უნდა, მეფე ჩააფიქრა ამ ამბავმა და უთხრა თავის ვაზირს, რომ როდესაც მწარე გთხოვე, ენა მომიტანე, როდესაც ტკბილი გთხოვე, მაშინაც ენა მომიტანე. და რას უნდა ნიშნავდეს ეს? როგორ შეიძლება, რომ ერთი და იგივე ხან ტკბილი იყოს და ხან მწარეო? და ვაზირმა ასეთი რამ უპასუხა: არც არა ენის უტკბესი იქნების და არც არა ენის უმწარესი, პირსა ყოვლისა ქვეყანისასაო. ესე იგი, ამ ქვეყანაზე ყველაზე ტკბილი და ყველაზე მწარე ენა არისო. რა თქმა უნდა, თავდაპირველად საუბარი იყო ენაზე, როგორც საჭმელზე, ასე ვთქვათ, მაგრამ აქ ბოლოში უკვე გადატანითი მნიშვნელობით უნდა გავიაზროთ ყველაფერი, ხომ? აქ ენაში უკვე იგულისხმება ადამიანის საუბარი. ადამიანს შეუძლია, რომ თავისი ენით გამოთქვას, გამოხატოს, ესე იგი, სიტყვო, სიყვარული სხვა ადამიანის მიმართ, სიცოცხლის მიმართ, სამყაროს მიმართ, საზოგადოდ, ყოველივეს მიმართ, რომელიც მის გარშემოა, და ადამიანს შეუძლია თავისი საუბრით გამოხატოს სიავე, ბოროტება.
ერთი და იგივე სიტყვა სხვადასხვა კონტექსტში შეიძლება სხვადასხვანაირად წარმოჩდეს. რაც მთავარია, ჩვენ უნდა დავაკვირდეთ, როგორ წარმოთქვამთ ამა თუ იმ სიტყვას და როცა დავაკვირდებით, მივხვდებით, რომ სიტყვას გარკვეულ ელფერს მნიშვნელობასაც კი ანიჭებს ხოლმე ის თუ როგორ ავართ განწყობილნი შინაგანად იმ დროს. თუ ადამიანი გვიყვარს, რა თქმა უნდა, ვცდილობთ რომ მეტი სიტკბო გამოვხატოთ ჩვენი საუბრით და თუ ადამიანი გძულს, რა თქმა უნდა, ჩვენს საუბარსაც ეს ყოველივე შეეტყობა. არაერთი მოთხრობა წაგვიკითხავს, ფილმი გვინახავს, სპექტაკლი გვინახავს, რომლებშიც წარმოჩენილია თუ რა დიდი ძალა აქვს ენას, რომ შეიძლება ადამიანს აწყენინო ერთი სიტყვით, ან შეიძლება ადამიანი გაახარო ერთი სიტყვით. და სწორედ ამ იგავის შეგონება, სწავლება ეს არის, რომ ადამიანი ყოველთვის უნდა დაფიქრდეს, რას ამბობს, როგორ ამბობს და მნიშვნელობა მიანიჭოს ენასაც და არასოდეს არ იფიქროს იმაზე, რომ მერე რა მოხდა, თუ წარე რა თქვი, ან რაღაცა ბოროტად თქვი, ეს ყოველივე გაივლის და გაქრება. მაგრამ ასე არ არის. ყველაზე დიდხანს ადამიანის გულში სწორედ რჩება ხოლმე წარედ ნათქვამი სიტყვები. სიტყვა შეუძლია ადამიანი დაამწუხროს, დაადარდიანოს. და თუ ადამიანი პატიოსანია, თუ ადამიანი დაფიქრებულია, ხშირად საკუთარი მწარედ წარმოთქმული სიტყვები, რა თქმა უნდა, მასვე ადარდებს. და ალბათ ქონია შემთხვევა, როდესაც ვინმეს მიმართ გამოგიხატავთ სიძულვილი, სწორედაც რომ სიტყვიერად, მერე ძალიან დიდხანს გიდარდიათ ამის თაობაზე. ამიტომაც საჭიროა, რომ სანამ ენას გამოვათქმევინებთ აზრს, რა თქმა უნდა, დავფიქრდეთ. რადგან უნდა გჯეროდეს და გვახსოვდეს მუდამ, რომ სიტყვით შეგვიძლია ადამიანის აღდგენაც და სიტყვით შეგვიძლია ადამიანის ძირს დაცემაც. სიტყვა შეუძლია ადამიანის გამხნევება. სწორედ სიტყვის ძალაზეა საუბარი მეორე იგავარაკშიც, რომელსაც ქვია ენით დაკოდილი. დაკოდილი ნიშნავს დაჭრილს. აქ მოთხრობილი არის ერთი კაცისა და დათვის დაძმობილების შესახებ. რა თქმა უნდა, დაძმობილებას ბუნებრივად მოჰყვა ის, რომ კაცმა დათვი თავისთან დაპატიჟა. დიდი ლხინი აჩვენა, ესე იგი გაუშალა სუფრა, კარგად უმასპინძლა. და როდესაც შემდეგ დათვი გამოეთხოვა და დაემშვიდობა მას, კაცმა აკოცა და ამ კოცნით, რა თქმა უნდა, გამოხატა ძალიან დიდი სიყვარული დათვის მიმართ. და ცოლსაც იგივე სთხოვა, აკოცნინა დათვისათვის. მაგრამ როგორც ეტყობა, მის ცოლს სულაც არ უყვარდა დათვი და არც იმგვარი სითბო გასჩენია მის მიმართ, როგორც ჰქონდა კაცს. მან, რა თქმა უნდა, შეასრულა, უბრალოდ შეეცადა, რომ შეესრულებინა ქმრის თხოვნა, მაგრამ არ გამოუვიდა. ასე წერია იგავარაკში: დიაცსა რა დათვის სიმყრალე ეცა, განერწყვა და თქვა: პირმყრალ სტუმარს ვერ ვეწყობიო. ესე იგი, ეს ქალი მოიქცა ძალიან ცუდად, დიაცი არის სწორედაც რომ ქალი. დათვს ჰქონდა სიმყრალე, ეს იმას ნიშნავს, რომ ის ცხოველია და თავისებური სუნი გააჩნია. თუ ის კარგი დიასახლის იქნებოდა და კარგი მასპინძელი, რა თქმა უნდა, ეს ყოველივე არ უნდა შეემჩნია. ისევე როგორც ვერ ამჩნევდა ამას ქმარი, იმიტომ რომ აი ამ სიმყრალეს, რა თქმა უნდა, გადაფარავდა ის დიდი სიყვარული, რომელიც ჰქონდა მას დათვის მიმართ. მაგრამ ეს ქალმა შეიგრძნო უპირველეს ყოვლისა სიმყალე, რადგან მას სიყვარული არ ჰქონდა და გადააფურთხა, განერწყვარი გადააფურთხა. და აი ესეთი საშინელი სიტყვები წარმოთქვა, რომ პირმყრალ სტუმარს ვერ ვეწყობიო. რა თქმა უნდა, ამ საშინელმა სიტყვებმა მოახდინა დაცვზე ძალიან დიდი გავლენა. ალბათ მას ძალიან ეწყინა და ეს შემდეგ კარგად გამოჩდება იგავარაკში. წავიდა დათვი ისე, რომ ხმა არ ამოუღია და არაფერი არ უთქვამს და ესეც მეტყოლებს იმაზე, რომ დათვს შეუძლია წყენის, ასე ვთქვათ, მოთმენა და არ გამომჟღავნება. და რატომ მოიქცა ასე დათვი და რატომ არ უპასუხა ამ ქალს სათანადოდ, როგორც ის იმსახურებდა? ალბათ იმიტომ, რომ არ უნდოდა, რომ კაცს წყენოდა მისგან რაიმე. ესე იგი, დათვის გულშიც დიდმა სიყვარულმა აი ეს წყენა, აი ამ წუთიერი გადაფარა. ერთჩვენიერ დღეს, ესე იგი, კაცი წავიდა ტყეში და თან ცული წაიღო, რომ როდესაც დაუბრუნდები შეშას წამოვიღებო. დათვს შეხვდა შემთხვევით, ისინი შეხვდნენ ერთმანეთს, როგორც მეგობრები, ერთმანეთს მოეფერნენ, იალერსეს და შემდეგ დათვმა დაიჟინა, კიდა თუ არა თავში ცული დამკარი და დამჭერიო.
რა თქმა უნდა, ეს კაცისთვის იყო ძალიან მოულოდნელი, მაგრამ დათვმა დაიჟინა და კაცმა გადაწყვიტა მისი თხოვნა შეესრულებინა. დაჰკრა მართლაც სული და თავი გაუტეხა. ამის შემდეგ დათვი თავის გზაზე წავიდა და კაცი შინ წამოვიდა. მეორე თვეს, ესე იგი გავიდა ორიოდე თვე და შეიყარნენ ისევ დათვი და კაცი, ერთმანეთს შეხვდნენ. Და კაცმა დაინახა, რომ დათვს ჭრილობა გამთელებოდა, ესე იგი ჭრილობა უკვე მორჩენოდა. Და დათვმა ასეთი რამ უთხრა: ძმაო, შენი ცულით დაკოდილი თავი გამიმთელდა და შენი ცოლის ენით დაკოდილი გული არაო. ესე იგი დათვმა რა უთხრა, რომ ის ჭრილობა, რომელიც შენ ცულით მომაყენე, მომირჩა, მაგრამ შენმა ცოლმა რომ დამკოდა და დამჭრა თავის სიტყვებით, აი ეს ჭრილობა ჯერაც არ მომჩენიაო და იგულისხმება რომ არც არასოდეს მოურჩეოდა. აი ამგვარად იგავარაკით, სულხან საბამ შთამბეჭდავად წარმოაჩინა, როგორი დიდი ძალა აქვს სიტყვას, როგორ შეიძლება რომ ერთმა ადამიანმა თავისი ავი, ბოროტი, ცუდი სიტყვით დაჭრას მეორე ადამიანი, ჭრილობა გაუჩინოს გულში ისეთი, რომელიც მას არასოდეს არ მოურჩება. სულხან საბას სხვა იგავარაკებიც აქვს, რომლებშიც წარმოჩენილი არის ენის ძალა. ის რომ თქვათ ადამიანი შეიძლება მიეჩვიოს ტყუილს, ტყუილი თავისთავად არის ცოდვა და ტყუილსაც შეუძლია რომ ძალიან ბევრი ბოროტება მოიტანოს და ადამიანი არ უნდა მიეჩვიოს არც ტყუილის თქმას და არც ცუდი სიტყვების წარმოთქმას. თორემ შეიძლება ძალიან ცუდ დღეში ჩაიგდოს თავი თვითონაც და სხვასაც დიდი ზიანი მიაყენოს. მე მინდა რომ ამ თვალსაზრისით თქვენ წაიკითხოთ სულხან საბას იგავარაკი მეფე და ავსიტყვა. და რაც მთავარია, ამ იგავარაკების წაკითხვის შემდეგ დაფიქრდეთ იმაზე, თუ რას და როგორ ამბობთ ხოლმე. გმადლობთ ყურადღებისათვის.